2014 წლიდან საქართველოში ახალი დადგენილება ამოქმედდება, რომელიც ადგილობრივი წარმოების პროდუქციის დასახელებას დამატებით გააკონტროლებს. საუბარია რამდენიმე კონკრეტულ სიტყვაზე, როგორებიცაა ეკო, ბიო და ორგანული. თუ კი ადგილობრივი მწარმოებელი პროდუქციის ეტიკეტზე ზემოთ მოყვანილი სიტყვების გამოყენებას გადაწყვეტს, ავტომატურად მოუწევს სპეციალური სერტიფიკატის მოპოვება, რომელიც მაღალი ხარისხის ერთგვარი გარანტი გახდება. თავრობის 198 დადგენილების თანახმად პროდუქციის ეტიკეტის კომერციული რეკლამისა და შეფოთვის მეშვეობით მომხმარებელთა შეცდომაში შეყვანა იკრძალება. დადგენილების მე-15 მუხლის მიხედვით პროდუქციის ეტიკეტზე ან რეკლამაში ტერმინი ეკო, ბიო და ორგანულის ან მათი კომბინაციის გამოყენება დაუშვებელია, თუ იგი ბიოწარმოების წესების შესაბამისად არ მზადდება ან თუ კი გენმოდიფიცირებულ ორგანიზმებს შეიცავს. მიღებული იქნა თავრობის დადგენილება ნომერ 198, რომელიც ამოქმედდება 2014 წლის 1 იანვრიდან. ამ დადგენილების მე-15 მუხლით პირდაპირ არის აკრძალვა ისეთ ტერმინებს, როგორც არის ბიო, ორგანული, ეკო გამოყენება იმ სავაჭრო ნიშნებზე და ეტიკეტზე პროდუქტის, რომელიც არ არის წარმოებული ბიოწარმოების წესების შესაბამისად. აი ეს შეზღუდვა შემოდის ნებისმიერ პროდუქტზე. სურსათის ეროვნული საარნეთოს წარმომადგენლის თქმით, აღნიშნული ტერმინების გამოყენება მხოლოდ მაშინაა ნებადართული, თუ სასოფლო სამეურნეო წარმოშობის პროდუქტის ყველა შემადგენელი ინგრედიენტი ბიოწარმოებისა. შესაბამისი მეთოდით არის დამზადებული და ბიოწარმოების დამადასტურებელი სერტიფიკატი აქვს. ეს არის წარმოება, რომელიც სულ ჯაკი წარმოებს ნებისმიერ და სამეურნეო პროდუქტის მიღებამდე განსაკუთრებული წესები დაცვითხმება თემთა წარმოების პროცესში. სერტიფიცირება ხდება შესაბამისად აკრედიტებული ორგანოს მიერ, რომელთან გააჩნია ამის კომპეტენცია, რომელიც ადასტურებს, რომ ეს პროდუქტი სურსათი ან სურსათის შემთხვევაში ნებისმიერ თემთა წარმოების ჯაჭვის დაცვით სამეურნეო პროდუქტამდე არის დამზადებული ბიოწარმოების მოთხოვნების შესაბამისად. მეწარმეები ფიქრობენ, რომ მსგავსი ინიციატივები დამატებით ბიუროკრატიულ ბარიერს შექმნის, რაც შეეხება სერტიფიკატებს, მის მოსაპოვებლად უმაღლესი სტანდარტების საწარმოების აშენებაა საჭირო, რასაც მთავრობის მხარდაჭერა და შესაბამისი პროგრამები სჭირდება. დამატებითი ბიუროკრატიული მექანიზმი უბრალოდ ზემოთ პრობლემას შეუქმნის მეწარმეს, თუ არაფერი არ იქნება. საწარმოებს ხავას მე ეხლა დღეისთვის და არაფერი რაც საჭიროა, რომ თავისთავად იმ დროისათვის, როცა დავარეგისტრირე, რა დოკუმენტაციაც მოითხოვეს, ყველა გაკეთებული მომცა გავლენებს, ნებისმიერი ახალი დოკუმენტაცია, ახალი დოკუმენტაციის მოთხოვა და ახალი სერტიფიცირების მოთხოვნა შესაბამისად, ალბათ შესაბამის სიტუაციაში საწარმოს მოყვანას ნიშნავს და სამწუხარო ჩვენ არ აგვაქვს ისეთი პირობები, რომ მაღალი სტანდარტების საწარმოები გავაკეთოთ. აღნიშნული ინიციატივა საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ეკუთვნის და დადგენილება ძალაში 2014 წლიდან შევა.